2017 წლის 20 მარტის მონაცემებით ინფექციური პათოლოგიის შიცისა და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკულ ცენტრში რეგისტრირებული HIV ინფიცირების 6255 შემთხვევა ფიქსირდება. აქედან 4653 მამაკაცია, ხოლო 1602 ქალი. პაციენტთა უმრავლესობა კი 29-დან 40 წლამდე, აღნიშნული შემთხვევებიდან შიცი განვითარდა 3507 პაციენტს, 1263 კი სამწუხაროდ გარდაიცვალა. მომხმარებელთა ფედერაციის თავმჯდომარე მადონა კოიძე გვერდება თემაზე სასაუბროდ გადაცემაში. მადონა, მოგესალმებით. მოგესალმებით, მოგესალმებები თქვენ მაყურებელს. ალბათ გესმოდათ სიუჟეტის შინაარსი და გვითხარით მაშინ რა სიტუაციაა თბილისში და რეგიონებში ამ თემასთან დაკავშირებით, რომელზეც დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ჰეშტეგით სახიფათო სილამაზე. ძალიან სწორი აქცენტები გაკეთდა თქვენს მიმართ, თქვენს მიერ ნამდვილად რისკები ძალიან მაღალია, მით უმეტეს შიცის და C და B ჰეპატიტის ეპოქა არის დღესდღეობით, ეს დაავადებების სამწუხაროდ საქართველოში საკმაოდ გავრცელებულია და რისკები ძალიან დიდია, როგორც სილამაზის სალონებში, ასევე სტომატოლოგიურ კლინიკებში. მომხმარებელს არ უნდა მოერიდოს, მან აუცილებლად უნდა მიიღოს სრულყოფილი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ ხდება სტერილიზაცია და რამდენად უსაფრთხო არის იქ მიღებული მანიპულაციები, არის თუ უნდა ენდოს თუ არა, ჩაიტაროს თუ არა იქ, თუ გით თქვათ რაღაც სილამაზის სალონში მომსახურეობა მიიღოს ან სტომატოლოგიურ კლინიკაში თქვათ გაიაროს კურნალობა. გასაგები ქალბატონო მადანს. ის არის რომ ძირითადად კლინიკაში მივდივართ იმიტომ რომ რაღაც პრობლემა გვაქვს და ამ პრობლემას ვუშველოთ და იმის მაგივრად რომ პრობლემა მოვაგვაროთ შეიძლება მეტი ჯანმრთელობითი პრობლემები შევიქმნათ. სამწუხაროდ დღემდე ლიცენზია იმ შემთხვევაში გაიცემოდა სტომატოლოგიურ კლინიკებისთვის, თუ კი მათში იყო რენტგენის აპარატი, თუ კი რენტგენის აპარატი არ იყო, არანაირი ლიცენზია მუშაობისთვის მათ არ ჭირდებოდათ. ანუ მათი რეგისტრაცია და მუშაობის დაწყება იყო გამარტივებული მეთოდით შესაძლებელი. მაგრამ ეს ამან მიგვიყვანა იქამდე, რომ მაგალითად თბილისში წარმოიდგინეთ თბილისის შუაგულში გადასასვლელ ხიდზე არის სადღაც 8-9 სილამაზის სალონი, სადღაც საერთოდ სილამაზის სალონში წყალიც კი არ არის. წარმოიდგინეთ, უკვე კანალიზაციაზე ზედმეტია ლაპარაკი, არც კანალიზაცია, არც წყალია. ანუ იქ ფაქტიურად ნებისმიერი ჩატარებული ვთქვათ რაღაც ღონისძიება შეიძლება კი რა ალბათ. ანუ მაგრამ თემატური იქნა და ეხლა ჩემი კითხვა. რა ინტენსივობით და ინტერვალებით აკვირდებით მიმდინარეს ანუ არსებულ სიტუაციას და დინამიკაში როგორია, მზარდია შემთხვევები, კლებადია, დაახლოებით ახლა ჩვენ ვიხილეთ სტატისტიკა 2017 წლის 20 მარტის მონაცემებით 6255 აი ინფიცირებული ადამიანი ყავს, რამდენი მოდის ანუ სტატისტიკურად თქვა. იცით რა, 6000 ადამიანი რო დაფიქსირდეს, ეს არის რეგისტრირებული ოფიციალური ინფიცირება ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, სადაც მოსახლეობა 200 და 300 მილიონია, შეიძლება ეს ამ ციფრზე გაეცინოთ, მაგრამ როდესაც სულ 3 მილიონი ვართ და 5 მილიონი და ძალიან ცოტანი ვართ, ეს საკმაოდ დიდი და შთამბეჭდავი ციფრია და ესეთი მონაცემები არ უნდა იყოს. მაგრამ ეს ლოგიკური მონაცემებია, იმიტომ რომ კონტროლი და ზედამხედველობა არ ხორციელდებოდა. გამეცინა, როდესაც აი ამაყად მე სამწუხაროდ სიუჟეტი მესმოდა, ვერ უყურებდი, მაგრამ და ვერ წავიკითხე, ვინ გააკეთა ეს განცხადება და აი განცხადება მოვისმინე უბრალოდ, რომ 19 სალონი შემოწმდა. აი ბათუმში მაგალითად რამდენი სალონი არის? ალბათ ეს მაინტერესებს. უჯერ უფრო უჯერ 19, შეიძლება უფრო მეტიც. 19 შემოწმდა, მაგრამ რამდენი არის? ერთმანეთ 19 სალონი შეიძლება ერთ ქუჩაზე იყოს, ერთ პატარა ქუჩაზე. ჩვენ გვასწავს აი ჯანდაცვის სამინისტროს ქონდა ინიციატივები გასულწოს გავრცელებული ამასთან დაკავშირებით და აი რეგულაციების ქმედითობა და კონტროლი, ვიცით რომ აი თქვენ ახსენეთ არ ხორციელდება. გვახსოვს აი ჯანდაცვის სამინისტროს განცხადებები აი სტომატოლოგიურ კლინიკებთან საკუთარ დაკავშირებით. დაიწყეს რეგისტრაცია, ანუ მოიპოვეს ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ რამდენი სალონია რეგისტრირებული, რამდენი მუშაობს, ან რამდენი თქვა შეიძლება დახურულია და ასე შემდეგ. დღესდღეობით რამდენი სალონი ფუნქციონირებს? ეს კი ნამდვილად მე ამის მომსწრევარ თბილისშიც და რეგიონებშიც, ჩამოიარა მერიის სამსახურმა და ჯანდაცვის სამსახურმა და სალონები არის ნამდვილად დაფიქსირებული. ეს სტატოსალონია,
ეს სილამაზის სალონია თუ თქვა რაღაც ესთეტიური ცენტრებია, მაგრამ მერწმუნეთ, რომ სრულყოფილი ინფორმაციაც არ აქვს ამ კუთხარო დღესდღეობით და ჯერჯერობით ეს მონაცემები არ არის ბოლომდე შესწავლილი და შევსებული და ის რომ კონტროლი და ზედამხედველობა ხორციელდება, მე ამაში ნებისმიერ შევედავები, იმიტომ რომ ნებისმიერ ქალაქში, ნებისმიერ რეგიონში, ნებისმიერ რაიონში შემიძლია ათობით და ასობით სალონი ვაჩვენო, რომლებშიც საერთოდ მაკონტროლებელი არასდროს არ არის ნამყოფი და საერთოდ არ იციან თუ რა არის სადეზინფექციო საშუალებები, ამას არ ხმარობენ, მხოლოდ აქვს რაღაც კუსტარული სადეზინფექციო რაღაც ის რა ქვია, რომელშიც იარაღების ვითომ და დეზინფექცია ხდება, მაგრამ მათი შესაბამისი მექანიკური დამუშავება, შესაბამისი ხსნარები დამუშავება და შემდეგ უკვე სტერილიზაცია, აი ეს აი ზუსტად აივენა კითხო, მადონა, საინტერესოა რამდენად არის ის დეზინფექცია, რასაც სალონები აწარმოებენ, ანუ კეთილ სინდისიერი სალონები, რამდენად ამცირებს რისკს და არის საერთოდ არის თუ არა იმის საშუალება, რომ ანუ დეზინფექციის შემდეგაც იყოს რისკი ტატუ სალონებში განსაკუთრებით ალბათ. სამწუხაროდ რისკები არსებობს, მაგრამ ის რისკები თუ კი სწორად ხდება დეზინფექცია და ჰიგიენური სანიტარული ნორმები არის დაცული, ეს რისკები არის მინიმუმამდე დაყვანილი. აი ეს არის სხვაობა. რისკები ყველგან არის. მომხმარებელი უნდა იყოს ფრთხილად, მომხმარებელი არ უნდა მოერიდოს და უნდა მოიპოვოს ინფორმაცია, უნდა შეეკითხოს თუ რა ხსნარებია გამოყენებული. კონკრეტულად მომხმარებელმა საინტერესოა თქვენი რეკომენდაციები, რა უნდა გააკონტროლოს ადამიანმა, მაგალითად მე, როცა მივდი მინდა მიშვლა ტატუ სალონში, რა უნდა ვიცოდე კონკრეტულად, რომ ვიყო დაზღვეული არის თუ არა აი ინფექციისგან და შემდეგ ჩემი იქ მისვლა. პირველ რიგში აუცილებლად ერთჯერ ადინივთებით უნდა მოხდეს მომსახურეობა. ეს არის აუცილებელი. და აუცილებლად თქვენ წინაშე უნდა იყოს გახსნილი ეს ერთჯერადი ვაკუუმი პაკეტში, რაც არის ნემსი თქვათ მოთავსებული. სხვანაირად არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. იმიტომ რომ ძალიან რთულია შესაბამისი დეზინფექცია თქვათ გატარდეს, ამას სპეციალური ოთახი ჭირდება, სპეციალური აღჭურვილობა ჭირდება. ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ ესეთი აღჭურვილობის საშუალება პატარა ტატუ სალონებს არ გააჩნია. თუ ყოფილა გავატარე მადონა მომართვიანობა, მოგმართავენ თუ არა მოქალაქეები კონკრეტული სალონისთან სტომატოლოგიურის მიმართ რაიმე პრეტენზიით? ამ ბოლო დროს ძალიან იმატა პრეტენზიებმა ოღონ ესთეტიურ კლინიკებთან დაკავშირებით. აი ძალიან მოდაში არის ხა მეზოთერაპიები და თქვათ პლაზმოლიფტინგები და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი სეილები არის და მომხმარებელი თუ კი არ არის გათვითნობიერებული ტყუდება. აი მაგალითად პლაზმოლიფტინგის გაკეთება შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ აუცილებლად მწვანე სინჯარა უნდა იყოს, რომელიც არის შესაბამისი დამუშავების და სპეციალურად პლაზმოლიფტინგისთვის არის განკუთვნილი. თუ კი მეზოთერაპიას იკეთებს, ანუ დატენიანებას, მომხმარებელი ნებისმიერ პრეპარატს მოყვება პასპორტი, რომელიც თქვათ მომხმარებელმა უნდა მოიპოვოს ინფორმაცია თუ რას ტიპის დატენიანებას იკეთებს, მით უმეტეს თუ კი ეს არის ნემსით ხდება, ანუ ინექციური გზით ხდება და აუცილებელია რომ მოითხოვოს პაციენტი არის თუ ეს მომხმარებელი არ აქვს მნიშვნელობა სხვადასხვანაირად უწოდებენ, აუცილებლად უნდა მოიპოვოს კვალიფიკაციის შესახებ ინფორმაცია თუ ვინ უკეთებს ამას. ანუ ეს აუცილებლად ეს ადამიანი უნდა იყოს ექიმი. მაგალითად აი ძალიან მოდაში არის ეხა ბოტოქსის ინექციები. თბილისში ძალიან გავრცელებულია, მაგალითად არის სპეციალური მეთოდიკა, რომელიც აი შუბლის არეში კეთდება 40 ერთეული, რომ აი აქ თუ არ დაფიქსირდა უკვე ჩვენ აი იმ შედეგს, რომ თვალის თქვათ დაფიქსირება არ ხდება, მაგრამ ამ შეთავაზების გასაიაფებლად, მომხმარებლის მოსატყუებლად აკეთებენ ბევრად ნაკლებ ინექციებს, ეს რა თქმა უნდა ნაკლები ღირს, მაგრამ შედეგი არ აქვს. მადლობა, საინტერესოა, რომელ მიმართულებაში გვაქვს, ანუ კონკრეტულად ყველაზე დიდი პრობლემა სად არის, ანუ ყველაზე დიდი რისკი რომელ მიმართულებაშია და ასევე მინდა კითხოთ კითხვაში, ანუ საინტერესოა თუ ადამიანია, თქმა უნდა ყველაზე ანუ ყოველას მინდა რომ ერთმა დაიფაროს, რომ გავს დაავადება დაემართოს, მაგრამ შემთხვევის შემდეგ ვინ არის პასუხისმგებელი, რა შეიძლება ვინ სად უნდა მიმართოს ადამიანმა მსგავს შემთხვევის არსებობის შემდეგ?
ჩანდაჩი სამინისტროს ყავს არის სამსახური, რომელიც ექვემდებარება ჯანდაცვის სამინისტროს, სადაც ზუსტად აი პაციენტის სამედიცინო მომსახურეობის ხარისხზე არის ორიენტირებული. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ქალთო მადონა, მადონა კოიძე გვერდებოდა გადაცემაში Skype-ის საშუალებით, მას მადლობას ვეუბნებით კიდევ ერთხელ.